რუსეთთან პირდაპირი ფრენების აღდგენის გასაპროტესტებლად მოქალაქეები საქართველოს პარლამენტთან დღესაც შეიკრიბნენ. სლოგანით რუსული ხომალდით ევროკავშირში ვერ შევალთ. Acțiunile monatzilelor au განცხადებით, მაშინ როცა რუსეთს საქართველოს ტერიტორიები აქვს ოკუპირებული და ქართველი მეომრები უკრაინაში რუსულ ხომალდებს ებრძვიან, საქართველოს მთავრობა მწვანე შუქს არ უნდა უნთებდეს რუსეთთან პირდაპირ ფრენებს. Მოქალაქეების თქმით, პრორუსული გზა არასოდეს ყოფილა საქართველოს მოქალაქეების არჩევანი და საქართველომ მრავალჯერ დაამტკიცა, რომ მისი მომავალი ევროკავშირშია. Აქციის მონაწილეებს მიაჩნიათ, რომ რუსეთთან პირდაპირი ფრენების აღდგენა საფრთხეს უქმნის საქართველოს ევროპულ გზას. Am drăguit visnobilia rom ruset și cu rășii șuit Jerry Prince, cartulea avia compania Georgian Airways, holo ruset tidan prenez ca na horțieleps, rusul avia compania Azimut Airlines. Ocupam ticveha na romixnis mesavizo režim zda prenez ca na hlepsa grașim girdeba. Datovom ceni teritorie bi gavit ne nakedan da mere sheileba ragatsa ze movela paragot rusebita gatenili es kveqana agara gausazlisia martva tsovreba ar sheizleba ese de kveq isegi ceni mtavroba ro rusebs utsqobs qvelaperši khals ese tsqutsqadia ar minda es ruseti undat ruseti tsavidnen ik ak rusets nu momitreven ara mcirdeba me abkhazetidan avar 80-იანი წლები აფხაზეთში. მკვდარი ბიჭები, დათხრილი თვალება ბიჭები. ჩემი ოჯახის განადგურება, დამწვარი სახლები. Რა ვიცი, აი რა გითხრათ, რომელი ერთი გითხრათ. Რუსი არის ოკუპანტი, იგივეს გაიმეორებს, რაც აფხაზეთში გაიმეორა.